თუ ეს ხელისუფლება ოქტომბრის შემდეგაც დარჩება, საქართველო აღარ იარსებებს, აცხადებს მეუფე იობი. დღეს ინტერნეტით რუსი-ურბნისის ეპარქიის მიტროპოლიტის ქადაგების სრული ჩანაწერი ვრცელდება. ამ ჩანაწერში სასულიერო პირი პოლიტიკურ განცხადებებსაც აკეთებს და მთავრობას, ეკლესიის მართვაში ადანაშაულებს. მეუფე სინოდის იმ გადაწყვეტილებასაც აკრიტიკებს, რომლითაც სასულიერო პირებს ოპოზიციის აქციებში მონაწილეობის გამო შენიშნა მისცეს. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ სოციალური ქსელით მეუფე იობის ამ ქადაგების მხოლოდ ის ნაწილი გავრცელდა, სადაც სასულიერო პირი აიდი ბარათებზე საუბრობდა. დღეს კი სრული ჩანაწერი გამოქვეყნდა. განხილული იქნა, რომ სასულიერო პირებს არ უნდა მიიღონ მონაწილეობა პოლიტიკურ აქციებზე. ესეც ცალკრივია. ესე იგი, ოპოზიციის პოლიტიკურ აქციაზე არ უნდა მივიდეს სასულიერო პირი, ხოლო ხელისუფლების ნაცმოძრაობის პოლიტიკურ აქციაზე შესაძლებელია მისვლა. და ამის მაგალითები ძალიან ბევრი ყოფს. უდამთავრები მიდიან, ხდებიან იქ პრეზიდენტ, პარლამენტის თავმჯდომარეს, რომლებიც წინა საარჩევნო კამპანიას ეწევიან, მონაწილეობენ იქ და მე ერთხელ მივედი ცხედაში ბიძინა ივანიშვილის აქციაზე, ერთხმე არ შეიძლება. აი ესეთი გადაწყვეტილებები ხდება სამწუხაროდ. და ჩვენ ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ და სულიერი სიფრთხილე. რომ ნამდვილად მთავრობა ძალიან სერიოზულად ერევა ეკლესიაში და ეკლესიის მართვაში, სამწუხაროდ.